მოგესალმებით, ეთერშია რადიო შოკოლადის ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემა თქვენი მოსაზრება, რომელიც ყოველ ხუთშაბათს წარმოგიდგენს საინტერესო სტუმრებს და იმ თემებს, რომელიც საზოგადოებაში მაღალი ინტერესით სარგებლობს. მე ჟურნალისტი ნინო თვალავაძე ვარ. ჩვენს დედაქალაქში ნომერ პირველ პრობლემას წარმოადგენს ჰაერის დაბინძურება. საქართველოსა და თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი არაერთ საერთაშორისო და ადგილობრივ კვლევაში მოხდა. სწორედ დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება დედაქალაქში და ფარგლებს გარეთ ჰაერის დაბინძურება. გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი მარინა არაბიძეა ჩვენი სტუმარი. ქალბატონო მარინა, მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ქალბატონო მარინა, პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ნორმასთან შედარებით გადაჭარბებული თუ არა და შემაშფოთებელი არის თუ არა ჰაერის დაბინძურება დედაქალაქში. მოგახსენებთ, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. დიახ, მეც დაგეთანხმებით, რომ პერიოდულად ძალიან ასე ვთქვათ პრიორიტეტული ხდება ეს თემა, თუმცა გარემოს ეროვნული სააგენტო მუდმივად აწარმოებს ამ დაბინძურების მონიტორინგს, მათ შორის ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მონიტორინგს და გვაქვს ძალიან ბევრი ინფორმაცია, რაზეც შეგვიძლია დღეს რა თქმა უნდა ვიმსჯელოთ. ზოგადად ალბათ დავიწყოთ იმითი, რატომ არის ეს ასე მნიშვნელოვანი. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი ჰაერი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოს კომპონენტია, ხო? დავუშვათ წყალი თუ არის დაბინძურები, ჩვენ შეიძლება ის გავაუბნებყოთ ისეთ ვარად, რომ გახდეს ადამიანისთვის უსაფრთხო. რაც შეეხება ჰაერს, ცხადია, მას ისეთი მოფრთხილება ჭირდება დაცვა დაბინძურებისაგან, რადგანაც მართლა ფასდაუდებელია ჩვენი ყოფისათვის. შესაბამისად, ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი რა არის, გქონდეს რაც შეიძლება მეტი ზუსტი სანდო ინფორმაცია არსებული მდგომარეობის შესახებ, იმისთვის რომ შემდეგ დავინახოთ რა გამოწვევები ამ კუთხით და სწორად დაიგეგმოს ღონისძიებები. აი გარემოს ეროვნული სააგენტოს კომპეტენცია და ფუნქცია სწორედ ეს არის, რომ აწარმოოს მუდმივი დაკვირვება, მონიტორინგი და აი ეს ინფორმაცია მიაწოდოს საზოგადოებას. და მინდა გითხრათ, რომ უკანასკნელ წლებში ეს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მონიტორინგი შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იქცა გარემოს ეროვნულ სააგენტოს სხვა მნიშვნელოვან პროექტებს შორის და მე მოგახსენებთ, რატომ ვამბობ ამას და რითია ეს ჩემი ნათქვამი, ასე ვთქვათ, გამყარებული. იმიტომ რომ მოდით სანამ შედეგებზე ვისაუბრებთ, ძალიან მოკლედ მოვახსენოთ ჩვენს მსმენელს, როგორ მიმდინარეობს მონიტორინგი, რომ წარმოდგენა ჰქონდეს რის საფუძველზე ვამბობთ იმ უკვე დასკვნებს, რასაც მოგახსენებთ, რა თქმა უნდა. ზოგადად ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების მონიტორინგი საქართველოში უკვე საკმაოდ დიდ პერიოდს ითვლის, ისტორია აქვს და 50 წელი იქნება უკვე მომავალ წელს, რაც მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობს. ეს საქმიანობა დაიწყო ქვეყანაში. ცხადია იყო გარკვეულად წლები, როდესაც 30-მდე სადგური ფუნქციონირებდა საქართველოს ტერიტორიაზე 11 ქალაქში. შემდეგ რა თქმა უნდა გარკვეული ეკონომიკური და პოლიტიკური სიტუაციის გამო ეს საქმიანობა მოიშალა 90-იან წლებიდან, მაგრამ თავიდან დაიწყო შეიძლება ითქვას აღორძინება უკანასკნელი წლების მანძილზე. ადრე მონიტორინგი იყო, იცით როგორიც იყო უბრალოდ ჯიხურები, სადაც სამუშაო დღის განმავლობაში, სამუშაო საათებში დამკვირვებელი მიდიოდა, იღებდა იქ სინჯებს, ტარდებოდა ანალიზები. ეს ასეთი ტიპის მონიტორინგი დღეს უმეტეს წერტილებში, სადაც ჩვენ ვაწარმოებთ, ჩანაცვლა ძალიან თანამედროვე ავტომატური სადგურებით. რა განსხვავება ეს არის ის, რომ მუდმივად 24 საათის განმავლობაში როგორც ხდება, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს მაგალითად თბილისში, მაგალითად ქუთაისში, უკვე ბათუმში, სადაც დავამონტაჟეთ, ჰაერის მონიტორინგი მიდის ისე, როგორც ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში, გინდათ ევროპული და გინდათ მსოფლიო მასშტაბით. ანუ აი ეს მინდა პირველ რიგში ვთქვა. და რამდენი ქალაქში არის? ბათუმი, ქუთაისი, თბილისი. მოგახსენებთ, ესე იგი თბილისში ჩვენ გვაქვს 4 ავტომატური სრულიად სადგური. მიმდინარე წელს გარემოს ეროვნულმა სააგენტომ ასეთივე სადგურები. რა კრიტერიუმით ჩაგაკითხებით ახლა ქალბატონო მარინა? რა კრიტერიუმით ირჩევა? აი ეს კვლევა რომელ უბანში და რომელ ქალაქში უნდა ჩატარდეს? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, უბრალოდ დავასრულებ პირველზე პასუხს. ესენი ასევე არის დამონტაჟებული ასეთივე თანამედროვე წელს დაამონტაჟა გარემოს ეროვნულ სააგენტომ ქუთაისში და მიმდინარე წლის დეკემბერში დაიწყო ახლა ბათუმში ფუნქციონირება. გვაქვს ასევე სადგურები ჩვენ რუსთავში, ჭიათურაში და ზესტაფონში. ხა თუ ვინც მიხვდებით მსმენელი, რომ ეს არის ის ქალაქები, სადაც არის ასე ვთქვათ მოსახლეობის მეტი რაოდენობა, ამით ვთქვათ ინტენსიური ავტომობილები
ქალაქები და ასევე ინდუსტრიული ქალაქები. ანუ ზოგადად მონიტორინგი საერთოდ მიმდინარეობდა ტრადიციულად სწორედ ესეთ დიდ ქალაქებში, ან ინდუსტრიულ ქალაქებში და ადგილების შერჩევა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, სადგური უნდა იდგეს ისეთ ადგილას, რომ რეპრეზენტატული იყოს მისი მონაცემი ჩვენი ქალაქისთვის, მაგალითად თბილისზე თუ ვისაუბრებთ. ჩვენ პირველი სადგური ჯერ კიდევ 5 წლის წინ მივიღეთ და ის იყო ვაშლი ჯვარში განთავსებული შედარებით სუფთა ადგილას. მას ფონური სადგური ეწოდებოდა, იმიტომ რომ მაშინ ის იყო ეს ერთი სადგური და გვაინტერესებდა, ანუ ქალაქში შედარებით სუფთა უბანში როგორია მდგომარეობა და გასული წლის სექტემბრიდან უკვე იაპონიის მთავრობის მხარდაჭერილი იყო ეს პროექტი, ქალაქში დაემატა თბილის 3 სადგური. ნახეთ როგორ მის ადგილებზეა განთავსებული, ეს არის წერეთლის გამზირი, ეს არის ყაზბეგის გამზირი და ეს არის ასევე ვარკეთილი, იმიტომ რომ აქაც ძალიან ბევრი საცხოვრებელი კორპუსია, ოღონდ ცოტა განსხვავებული, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო დატვირთვა. ანუ ეს ყველაფერი საინტერესოა, რომ დავხატოთ სურათი, რა ხდება ქალაქში. ერთის მხრივ და ავტოტრანსპორტით გადატვირთულ უბნებში, მეორეს მხრივ შედარებით, ასე ვთქვათ, ნაკლები დატვირთვის მქონე უბნებში. მე კიდევ მეც გეტყვით, რომ ალბათ თქვენც დამეთანხმებით, რომ ქალაქისთვის შეიძლება ეს 4 ძალიან კარგი და თანამედროვე სადგური ნამდვილად ვერ არის ალბათ ბოლომდე საკმარისი და ასევე გარემოს ეროვნულმა სააგენტომ 2015 წლის სექტემბრიდან დაიწყო კიდევ ახალი პროექტის განხორციელება. ეს პროექტი შედარებით დაბალ ბიუჯეტიანია, მაგრამ გვაძლევს ძალიან კარგი ინფორმაციას. აქვე ვიტყვი, რომ ავტომატური სადგურები ძალიან ძვირად ღირებულია, მოგეხსენებათ, რაც უფრო მაღალია ტექნოლოგია, ღირებულება მისი ძალიან მაღალია, მაგრამ ჩვენ ახლა ვაკეთებთ კიდე ინდიკატორულ გაზომებს, შეიძლება ამაზე გსმენიათ, ჩვენ ფართოდ ვაშუქებთ ძალიან, რომ ყველასთვის იყოს ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი. რას ნიშნავს ინდიკატორული გაზომა? ეს არის გვაძლევს საშუალებას, მაგალითად თვითოულ ეტაპზე, დღეისთვის 10 ეტაპია განხორციელებული, ანუ 2015-ში 2 ჯერ გავაკეთეთ და 2016 და 17 წლებში უკვე 4 ჯერ, ანუ კვარტალურად რაღაც ცვალებადობა რომ დავინახოთ სეზონების მიხედვით, იმიტომ რომ ჰაერის დაბინძურება ასევე ძალიან დამოკიდებულია სხვადასხვა მეტეოროლოგიურ პარამეტრებზე და უნდა ყველა ეტაპზე ხედავდე, ასე ვთქვათ, მდგომარეობას და აი ამ ინდიკატორული გაზომვებით თბილისში მაგალითად ყოველ ეტაპზე 20-დან 22-23 წერტილის გაკონტროლება შეგვიძლია და აი აქაც საინტერესო იყო ადგილების შერჩევა მაგალითად. მაინტერესებს და ყველაზე რთული მდგომარეობა, მაგალითად არის ინტერნეტში ვრცელდება ინფორმაცია, რომ აი წერეთლის გამზირზე არის ძალიან რთული მდგომარეობა, ჰაერის დაბინძურება იმაზე მეტად არის მოჭარბებული და ვთქვათ რაღაც კვლევების მიხედვით, აი რამდენად შეესაბამება სიმართლეს ეს ყველაფერი. გახსენებთ უკვე, ასე ვთქვათ, ჩვენ მოვყევით ახლა რა ტიპის გაზომვები გვაქვს და ახლა უკვე შედეგებზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, მე გვაქვს ეს 2 ტიპის გაზომვა. რას გვიჩვენებს? აქვე ვთქვათ, რომ წერეთლის გამზირი, ანუ ავტომატურ სადგურებზე იძომება მეტი კომპონენტი, ვიდრე ინდიკატორული გაზომვები. ანუ ინდიკატორული გაზომვები გვაძლევს საშუალებას შევამოწმოთ აზოტისა და გოგირდის დიოქსიდები, ბენზოლი და ოზონის კონცენტრაციები, ხოლო ავტომატურ სადგურებზე 8 კომპონენტი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მყარი შეწონილი ნაწილაკები სხვადასხვა ფრაქციის, ანუ სხვადასხვა დიამეტრის PM2.5 და PM10. ესეც ძალიან, ასე ვთქვათ, მიდგომაა მსოფლიო ჯანდაცვის რეკომენდაცია, რომ ჩვენ ვაკონტროლოთ აი ეს მყარი ნაწილაკები, იმიტომ რაც უფრო წვრილი ფრაქცია, თქვენ მოგეხსენებათ, ის უფრო ადვილად აღწევს, ასე ვთქვათ, ადამიანის ორგანიზმში, ლახავს ბიოლოგიურ ბარიერებს და უფრო მათ აღწევს ჩვენს ორგანიზმში და უფრო მავნეა და შესაბამისად აი ამ ავტომატურ სადგურებზე გვაქვს მათი გაკონტროლების საშუალება და მართლაც შეიძლება ვთქვათ, რომ აი წერეთელი აი ამ ლოკაციებიდან, რომელიც მე ჩამოვთვალე, უკვე აღარ გავიმეორებ, ერთ-ერთი ყველაზე ამ მხრივ არის უფრო მეტად გამოკვეთილი. მაგალითად რო ვთქვათ, ნახეთ კიდე ძალიან საინტერესო შესაძლებლობა გვქონდა აი ამ სადგურების საშუალებით უკვე სექტემბრიდან 1 წელი რომ გავიდა, ჩვენ ავიღეთ 1 წლის მონაცემები და აი დავამუშავეთ წლის მანძილზე რა ხდებოდა. გარდა იმისა, რომ ყოველთვიურს ვაკეთებთ, ყოველდღიურსაც ვაქვეყნებთ. დიახ, მაგრამ 1 წელი პრაქტიკულად პირველად მოხდა და საინტერესო იყო და აი ესე იგი 1 წლის მანძილზე მაგალითად დღეების რაოდენობა, როდესაც აი PM10-ის საშუალო სადღეღამისო კონცენტრაცია ევროკავშირის ნორმას აჭარბებდა, ვადარებთ ამ შემთხვევაში ევროკავშირის ნორმატებს, თითქმის 53% შეადგინა. ანუ დღეების ნახევარი წელი შეიძლება ასე ვთქვათ, ის ნორმას აღემატებოდა. ნუ შედარებით უკეთესი მდგომარეობაა და წლის
მანძილზე მხოლოდ იყო 53 დღის განმავლობაში დაახლოებით ყაზბეგის გამზირზე და ასევე ვარკეთილში და ასევე ვხედავთ რომ აი აზოტის დიოქსიდებიც თითქმის რეგულარულად არის მომატებული წერეთლის გამზირზე და უფრო სტაბილურად ნაკლებად არის თქვა დაბინძურებული ამ კუთხით ყაზბეგის გამზირი და ვარკეთილი თუმცა აი ოზონის კონცენტრაციები გარეუბნებში უფრო მეტია ხოლმე მაგალითად ვარკეთილს შეიძლება ვნახოთ უფრო მეტად ოზონის კონცენტრაცია ხდება თქვა გარემოში, სადაც ხალხმრავლობა არის, ავტომობილებით ძალიან ბევრი არის, გლდანი და ეს მიმდებარე ტერიტორიები. აი ამ კუთხით უკვე ქუჩები რომ გაცილებით მეტი თქვა, აქ დავიხმარ მე ახლა უკვე ინდიკატორული გაზომვების შედეგებს. სხვათა შორის აი ახლა ბოლოს შედეგები სულ ეს დღეები. აი ქავტენამ ამან სანამ კვლევებზე გადავიდეთ, ერთი რაღაც მინდა მოვიშველიო. ამერიკის ხმა წერს, გამოცემის ცნობით დაბინძურებული ჰაერით მსოფლიოში ყოველი მე-9 ადამიანი იღუპება 36% ფილტვის კიბოთი, იღუპება 34% ინსულტით, 27% გულის დაავადებებით, 35%-ს კი ფილტვის ქრონიკული დაავადება ემართება და თბილისში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი ნორმას თითქმის 300%-ით აჭარბებს და ეს იყო შემაშფოთებელი ციფრი. იმიტომ რომ ყველა ადამიანს დაებადა ისეთი შეგრძნება რომ ნუ აი 300% ეს რო იყოს 100% თქვა 30% ესეც ძალიან ჭარბია, მაგრამ 300% მაინც ძალიან დიდია. აი ამაზე რა სიტყვით, რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს? დიახ, ახლა ამ და თუ არის დასამშვიდებელი რამე და დამშვიდებელი ვერ გეტყვი უბრალოდ ამ კვლევაზე ჩვენ კომენტარის გაკეთება ნამდვილად ხა რთულია, იმიტომ რომ ჩვენ რომ გავაკეთოთ კომენტარი ზუსტად უნდა ვიცოდეთ რა წყაროს ეყრდნობოდა. ხო აი 300% ეხლა მე ვისაუბრე ნივთიერებებზე. მაშინ ზუსტად უნდა ვიცოდეთ რომელ ნივთიერებაზე თუნდაც აი აქ საუბარი. ამიტომ ძალიან გამიჭირდება მე ვისაუბრებ იმაზე კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმას რაც ზუსტად ვიცით ის მონაცემები რაც გვაქვს. აი რა იკვეთება თბილისში ხა ინდიკატორები, იმიტომ რომ აქ გაცილებით მეტ მისამართზე შემიძლია ვისაუბრო და ალბათ უფრო საინტერესო იქნება. აი თქვენ მკითხეთ ახლა, აი ბოლო ეტაპი ავიღოთ ნოემბრის თვეში, თბილისში განთავსებული იყო 21 მისამართზე. ამ 21-დან თქვენ წარმოგიდგენთ, აი მხოლოდ გდანში იყო დაბალი, ანუ ნორმის ფარგლებში დაუშვათ, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირის ინდექსებს რომ ვადარებთ, დაგვიფიქსირდა მაღალი, ანუ ყველაზე მეტად დაბინძურებულად გამოიკვეთა მეტროს სადგურ ტექნიკურ უნივერსიტეტთან და საშუალო დაბინძურება არ ნორმაშიც არ არის, მაგრამ მაღალიც არ არის. აი ესე მოდით მარტივად ვთქვათ, ანუ ნორმას აღემატება 1-დან 2-მდე. აი ესეთ გრადაციაში მოექცა 19 ლოკაცია. შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის რუსთაველის გამზირი, მელიქიშვილის ქუჩა, რომელიც წინა ეტაპებზე, მაგალითად მელიქიშვილის ქუჩა მაღალ დაბინძურებაშიც იყო. წინა ეტაპებზე და ძალიან ბევრჯერ იყო. ეს არის გოძიაშვილის და თოფურიას ქუჩა, ავლაბრის მოედანი, ასევე საშუალო დაბინძურება, ტაშკენტის ქუჩა, მარჯანიშვილის მოედანი, პირველ სკოლასთან, მეტროსადგურ ისანთან, აგლაძის ქუჩა, არაყიშვილი. ანუ ეს მონაცემი ეხლა რო არ იმავსკნა და დავღალოთ ჩვენი მსმენელი არის სააგენტოს ვებგვერდზე, ეს არის nia.gov.j და იქ ნებისმიერი დაინტერესებული პირი შეიძლება გაეცნოს არა მხოლოდ აი ამ მონაცემებს, ეს ბოლო კვლევები. ეს არის ოფიციალური მონაცემები. რა თქმა უნდა, არამედ ყოველდღიურადად ჩვენ ქალაქ თბილისის და ნებისმიერი ავტომატური სადგურიდან ყოველდღე, აი დღესაც რო შევძანდეთ ჩვენ ვებგვერდზე, თქვენ ნახავთ წინა 24 საათის განმავლობაში თვითონ დამაბინძურებელზე მისამართების მიხედვით რა მდგომარეობა იყო. ეს მოსახლეობისთვის მარტივი რო გავხადოთ და არ დავტვირთოთ, ვთქვათ, ეს კონცენტრაცია გამოისაღება მილიგრამი მეტრ კუბში, იქ მარტივად შეუძლია მოქალაქემ დაინახოს წითელი ფერით მონიშნული ციფრი, რაც ნიშნავს, რომ ეს ნორმას აჭარბებდა, თუმცა ნორმის მაჩვენებელიც მითითებულია იქვე და კიდევ მეტი სიმარტივისთვის ჩვენ ვაკეთებთ გრაფიკულ წარმოსახვას ამ ყველაფრის და მარტივად გვიჩვენებს ერთი ხაზი, რომელიც არის ნორმა და ჩვენ შეგიძლიათ დაინახოთ თქვენ მისამართზე ნორმას აღემატებოდა თუ ნორმაზე ესეც გარემოს ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე არის. ქალბატონო მარინა, ეკოლოგები და დარგის სპეციალისტები ქვეყნის ეკოლოგიური დაბინძურების მაღალ დონეს საწოვის ხარისხს უკავშირებენ. როგორც ეკოლოგები განმარტავენ, დედაქალაქში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება კატასტროფულად მაღალია. რაც უმეტესწილად ავტომობილების გამონაბოლქვით არის გამოწვეული. აი ამაზე რას გვეტყვით? რატომ არის ჰაერი ასეთი დაბინძურებული? აი რა პრობლემასთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, ერთ თემაზე ვისაუბრეთ, რა მდგომარეობა. მეორე თემა რატომ არის ხო რისგან არის? ნუ ზოგადად რა პრობლემა. ხო, რამ წარმოშვა ის, რაც არის. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ზოგადად ეს ცნობილი ფაქტია, ეკოლოგები ბრძანებენ და უმეტესობა ექსპერტების რა თქმა უნდა ამაზე თარგმნება, რომ საქართველოს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებაში დიდი წვლილი, ანუ 70%-ზე მეტი შეაქვს ავტოტრანსპორტს და დედაქალაქში 90%-ზე მეტი, იმიტომ რომ ცხადია, რომ დედაქალაქში თავმოყრილია ამ ავტოტრანსპორტის საკმაოდ დიდი ნაწილი. ანუ ცხადია, რომ ის მონაცემები, რაზეც ახლა ქალაქ თბილისზე ვსაუბრობ, აი ეს დაბინძურება, რაც თქვით მაღალი იყო თუ საშუალო დონის, აქ რა თქმა უნდა ავტოტრანსპორტია და თქვენ მისამართებითაც მიხვდებოდით, ქუჩები, რომლებიც ჩამოვთვალე, პრაქტიკულად ყველა გადატვირთულია, ან საცობებია და ასე შემდეგ. არ ეხება რა თქმა უნდა ეს ინდუსტრიულ ქალაქებს, სადაც სხვა სახის დაბინძურება, მაგრამ ეხლა უმეტესად რაზეც მე ვისაუბრე და ის მონიტორინგი, რაცაც გარემოს ეროვნული სააგენტო და მისი შედეგები აჩვენებს, ეს დაკავშირებულია ავტოტრანსპორტთან. ეხლა რაც შეეხება საწვავის ხარისხს, ალბათ აქაც მნიშვნელოვანია, ჩვენ შევეხოთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომ საწვავიდან თქვენ იცით ტყუის თემაც, ასევე ალბათ ძალიან საინტერესოა ჩვენი მოსახლეობისთვის და არ შეიძლება მე ამ საკითხსაც არ შევეხო, როცა ჰაერის დაბინძურებას ვსაუბრობ, იმიტომ რომ გარდა ამ ყველაფრისა, რაზეც ვისაუბრე, აქამდე ასევე კონტროლდება ტყვია, მნიშვნელობიდან გამომდინარე, სწორედ და მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება, ესეც ვრცელდება ინფორმაცია, რამდენად არის ეს მე ამას ნამდვილად ვერ დავადასტურებ, ეს ნამდვილად ასე არ არის, თქვენ ნახეთ, მე ვისაუბრე აზოტის დიოქსიდებზე, სხვათა შორის ბენზოლიც ამ ეტაპზე იყო საშუალო დონის დაბინძურება ქალაქ თბილისში, მაგრამ რაც შეეხება ტყვიას, ამაზე მე ნამდვილად შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, რომ ჩვენ თბილისში ვაკონტროლებთ მას რეგულარულად, ისევე კიდევ ერთხელ ვთქვი 2008 წლიდან და 2014 წლიდან ასევე დავამატეთ ტყვის მონიტორინგი ჩვენ ქალაქებში რუსთავში, ბათუმში და ქუთაისში და საბედნიეროდ არა თუ აჭარბებს ნორმას, არამედ ნაკლებია მისი მონიტორინგი. მონიტორინგი ხდება ასეთნაირად, რა ვიცი თუ საინტერესოა, ეს კი ბატონო მოგახსენებთ, ეს არის ასპირაციული მეთოდი, ანუ ხდება სინჯის, ანუ ჰაერის გარკვეული მოცულობის გატარება სპეციალურ ფილტრებზე, სადაც უნდა დაგროვდეს ეს ნივთიერება, შემდეგ ხდება დამუშავება და სპეციალურ ხელსაწყოზე ძალიან ანუ ამ ხრივ საგანგაშო მდგომარეობა არ გვაქვს. დიახ, ტარდება ქიმიური ანალიზი უკვე და ნამდვილად მისი კლება აღინიშნება. ოღონდ კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს, მე ყოველთვის ამას ვამბობ იმ ლოკაციებზე, სადაც კონტროლდება. ახლა ცხადია, ჩვენ ვერ ვფარავთ ძალიან დიდ ტერიტორიებს, მაგრამ სადაც ჩვენ ვაკონტროლებთ, ყველგან ასეთია. კიდევ ავტოტრანსპორტს რო დაუბრუნდეთ იგივე, იყო კიდევ ასეთი საინტერესო ერთ-ერთი ეტაპი ინდიკატორული კვლევების, როდესაც ჩვენ ინდიკატორული მილაკები სწორედ განვათავსებთ იმ ლოკაციებზე, სადაც ქალაქს გააჩნია ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შუქნიშნები და ხდება მანქანების რაოდენობის დათვლა და მოგვაწოდა ჩვენ მერიამ მონაცემები სწორედ ამ ორი კვირის განმავლობაში, როცა ეს ჩვენი მილაკები იყო და ძალიან კარგად გამოჩნდა ეს კავშირი მანქანების რაოდენობასა და დამაბინძურებელი ნივთიერების კონცენტრაციებს შორის. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ეს საკითხების დარეგულირება, ნაკადების მართვა, საცობებიდან ქალაქის განტვირთვა, გარკვეულად ნამდვილად ანუ კომპლექსური პრობლემა არის მესმის განაშენიანება დედაქალაქში, ტრანსპორტი, სარეკრეაციო ზონები, მაგრამ ამ ეტაპზე საიდან უნდა დავიწყოთ პრობლემასთან ბრძოლა? იცით რას გეტყვით, ახლა ამასთან მიმართებაში თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ ერთ-ერთი ალბათ ყველაზე აი რო ითქვა მარტო გარემოს ეროვნული სააგენტო ვერ შეძლებს ამ აბსოლუტურად ყველას ჩართულობა და კიდე მეც ვიტყვი არა მარტო სახელმწიფო უწყებებისა, ვისაც ყველას თავის ფუნქცია აქვს და თქვენ ხედავთ აქეთ გადადგმულ ნაბიჯებს, პირველ რიგში შემიძლია ვთქვა, რომ საწვავი თქვენ ბრძანეთ და საწვავის სტანდარტიც ყოველწლიურად მკაცრდება, იგივე გოგირდის თქვა შემცველობა ნორმირდება და სულ უფრო და უფრო მცირდება, რაც დასაშვებია ქვეყანაში. თქვენ ხედავთ ახლა მერიის გადადგმულ ნაბიჯებს, ალბათ ადევნებთ თვალყურს თუნდაც ის ღონისძიებები, რაც გამოცხადდა ამ ეტაპზე საცობების განტვირთვის კუთხით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნამდვილად დადებითად აისახება ჰაერის ხარისხს. და თვალიერება ისეც ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად შეუწყობს ხელს და პრობლემასთან ბრძოლას. ესეც ჩვენ შეგვიძლიათ აუცილებლად ვიპროგნოზოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც მე გითხარით უკვე რაზეც ვისაუბრეთ, რომ ცალსახად დავინახეთ კავშირი ავტოტრანსპორტსა და დაბინძურებას შორის, რა თქმა უნდა, რაც მეტი გამართული მანქანა გვექნება,
მით უფრო გაუმჯობესდება ჰაერის ხარისხი და ასევე მინდა გითხრათ რომ თითოეული მოქალაქის თვითშეგნებაზეც არის ბევრი რამე დამოკიდებული. ანუ ის რომ თუნდაც მცირე მანძილებზე არ გამოვიყენოთ და შეგვიძლია რაღაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ ყველაფერი იმდენად გადაჯაჭვული ერთმანეთთან და თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა, თუნდაც გამართული მანქანა რო გყავდეთ, ხო შეიძლება თქვენ რაღაცა მცირე ნაწილი სრულიად არადით ღირებული გაქვთ დაზიანებული, მაგრამ მისი შეკეთება მომენტალურად შეიძლება რაღაც დადებით ეფექტს მოგვცეთ. ამიტომ ის ყველამ ერთად უნდა გავითავისოთ ეს პრობლემა და ყველამ ერთად ვიზრუნოთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უწყებებმა და რა თქმა უნდა მოქალაქეებმა. მე ამიტომ ყოველთვის სარგებლობ ხოლმე ესეთი ეთერებით და ძალიან მომწონს, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრს ვისაუბრებთ, მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს, ასევე რომ ჩვენც გვაქვს პასუხისმგებლობა როგორც მოქალაქეებს, რომელიც შეგვიძლია შევიტანოთ ამ საქმეში. და ჩემი კითხვა იქნება ასევე ესეთი, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას რა რეკომენდაციები აქვს ისეთ ქვეყნებთან, სადაც ჰაერის დაბინძურების მაღალი მონაცემები ფიქსირდება, თუნდაც მაღალი მონაცემები არა და საშუალო მონაცემები. იცით როგორ არის ახლა თქვენ ძალიან სწორად აღნიშნავთ, იმიტომ რომ მე გეტყვით თუნდაც ევროკავშირთან მიმართებაში ახლა რეგულარულად რა თქმა უნდა თვალს ვადევნებთ იმ ანგარიშებს, რასაც აქვეყნებს ხოლმე ქალაქის მოსახლეობის გარკვეული პროცენტი ევროკავშირის ქვეყნებში, სადაც ძალიან კაცრად რეგულირდება ყველა ის ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია თქვათ ჰაერის ხარისხთან, იქაც არის მოსახლეობა უფრო მეტად ქალაქის ტიპის დასახლებებში ამ ზემოქმედების ქვეშ. ეხლა ჩვენ უბრალოდ გარემოს ეროვნული სააგენტოს კომპეტენციიდან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვაკეთებთ ხოლმე კომენტარებს ადამიანის ჯანმრთელობაზე ზემოქმედების კუთხით რა შეიძლება იყოს დაავადებათა კონტროლი და აქვე გეტყვით რომ დავუშვათ იგივე ეს ინფორმაცია, ეს ჩვენ ძალიან ისეთ თანამშრომლობა გვაქვს და ყოველთვიურად ასევე საინფორმაციო ბიულეტინები აი ამ შედეგებით იგივე როგორც ინდიკატორული გაზომვების შედეგები ჩვენგან მიეწოდება დაავადებათა კონტროლს, რომელიც უკვე ინფორმირებულია, ასე ვთქვათ, აი ამ ჰაერთან დაკავშირებით და მას შეუძლია უკვე თვითონ დააკავშიროს სხვადასხვა ავადობასთან. აი ეს აუცილებლად მოვიწევთ ჩვენ დაავადებათა კონტროლის დეპარტამენტიდან სტუმარს და ვისაუბრებთ ამ თემაზე. ასევე მაინტერესებს ქალბატონ მარინა, გარემოს დაცვის სფეროში ასოცირების ხელშეკრულება ხელმომწერ სახელმწიფოებს მთელ რიგ ვალდებულებებს უყენებს, მათ შორის არის ჰაერის ხარისხიც. აი ამასთან დაკავშირებითაც გითხარით. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ნამდვილად ჩვენი საქმიანობის რო იტყვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე არის მიმართული იქით, რომ ჩვენ შევასრულოთ ის ვალდებულებები, რაც აი ამ სფეროში ქვეყანას აიღო, მათ შორის ჰაერის ნაწილში. აი პირველი რაც შემიძლია გითხრათ და რაც სწორედ გარემოს ეროვნულ სააგენტოს კომპეტენციაში ეს არის, რომ უნდა მოხდეს ქვეყნის დაყოფა, ეს არის ევროკავშირის სუფთა ჰაერის დირექტივა და აი ამ დირექტივის შესაბამისად ქვეყანა უნდა დაიყოს დაბინძურების ზონებისა და აგლომერაციების მიხედვით. ნუ ისე როგორც გამოიკვეთება აი ამ კვლევების შედეგად. სწორედ აი ეს რაც მე ვთქვი, აი ეს მონიტორინგის გაძლიერება, ინდიკატორული კვლევები უწყობს ხელს იმას, რომ ჩვენ 5 წელი გვაქვს ამისთვის და აი ეს ინდიკატორული გაზომვებით სტარდება 20 ქალაქში საქართველოში, ალბათ ესეც მნიშვნელოვანია ვთქვათ, და ის გაგრძელდება რუტინულად 5 წლის მანძილზე და ჩვენ უკვე ანუ მომდევნო 5 წელი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ ჩვენ არ გვისაუბრია ალბათ ქუთაისი, ბათუმი, აქაც არის ესეთივე ვხედავთ სურათს, ანუ სადაც არის ქუჩები, ვთქვათ, იგივე ქუთაისში, ჭავჭავაძის ქუჩა, პარლამენტის შენობასთან, ბათუმში ჩვენ ვხედავთ აი რუსთაველზე თეატრის შენობასთან, ტერმინალთან, ანუ ყველგან ვხედავთ, სადაც არის ესეთი გადატვირთული ისე მოძრაობები, ანუ იქაც არის აზოტის დიოქსიდების მაგალითად ნორმაზე გადაჭარბება. შესაბამისად, აი ეხლა მიმდინარეობს სწორედ შესრულება ნაწილის, რომ გროვდება ეს საწყისი ინფორმაცია იმისთვის, რომ
ჩვენ შევძლოთ ქვეყნის დაყოფა და რისთვის არის ეს მნიშვნელოვანი? აი ამ მონაცემზე დაყრდნობით უკვე გაკეთდება მართვის გეგმები, იმის ანუ ღონისძიებების გეგმები, რომლებიც უკვე დეტალურად იქნება გაწერილი აი ამ არსებულ მდგომარეობას, რა ღონისძიებები ჭირდება იმისთვის, რომ შეიცვალოს უკეთესობისკენ ცხადია და ვთქვათ კიდე არ შემიძლია არ თქვა, ასევე მეტალების დირექტივა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ გარდა ტყვიისა, რაზეც ვისაუბრეთ, ევროკავშირი ასევე აკონტროლებს სხვა მძიმე ლითონებსაც, როგორც არის ტოქსიკური ლითონები, კადმიუმი, ნიკელი, კობალტი და გარემოს ეროვნული სააგენტო გეგმავს, რომ ეს ანალიზების დანერგოს, აგრეთვე მინდა აქვე ვთქვა, რომ სააგენტო უახლოეს მომავალში გადავა ახლად აშენებულ თანამედროვე ლაბორატორიულ კორპუსში, ძალიან თანამედროვე ხელსაწყოებით და ეს ძალიან კარგი სიახლეა. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძალიან თანამედროვე ინფრასტრუქტურით, ასე ვთქვათ, იქნება ლაბორატორია უკვე მომზადებული ამ ახალი გამოწვევებისთვის, შეიძლება ასე ითქვას და ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ ინდიკატორული გაზომვები, რომელზეც ვისაუბრე, ჯერჯერობით ქვეყანაში ეს დანერგლიან, ანუ ჩვენ ვიძენთ მას ევროპის, უბრალოდ დიდი ბრიტანეთის პირდაპირ შემიძლია გითხრათ, აკრედიტებულ ლაბორატორიაში და აი ასევე ჩვენ იმ ახალ ლაბორატორიულ შენობაში ჩვენ გეგმავთ, რომ ეს ანალიზებიც უკვე საქართველოში დაინერგება ჩვენი გარემოს ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიებში, ასე რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ მივდივართ ჩვენი, ასე ვთქვათ, კომპეტენციის სფეროში აი ამ ვალდებულებების შესრულების მიმართულებით. უღრმესი მადლობა, ქალბატონო მარინა, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ჰაერის დაბინძურებაზე ვსაუბრობდით დღეს გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი მარინა არაბიძე იყო ჩვენი სტუმარი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ ახალ საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემას თქვენი მოსაზრება. მე ჟურნალისტი ნინო თვალავაძე ვარ. მომავალ შეხვედრამდე.